თბილისის ქუჩებში ცხოველების დახოცვის არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა, ასე პასუხობს მერია ბოლო დღეებში გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მერიის შესაბამისი სამსახურების მიერ თბილისის ზოგიერთ უბანში გარკვეული შესაწამლი ნივთიერების მოყრა ხდება. მერის მოადგილე ამ ინფორმაციას სიწრუეს უწოდებს და განმარტავს, რომ თბილისის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში მყოფი არც ერთი სამსახური მსგავს ღონის ძიებას არ ახორციელებს, რადგან ეს მათ კომპეტენციაში არ შედის. თბილისის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში მყოფი არც ერთი სამსახური ანგორ ღონის ძიებას, არც პროფილაქტიკურს და არც ასე ვთქვათ ერჯერაც არ ახორციელებს. შესაბამისი ბრიგადების გამოკითხვა მოახდინა მერიამ და ჩვენი არსებული ინფორმაციით, ასე ვთქვათ ჩვენ მიერ დაფიქსირებული ინფორმაციით, არ იყო დაფიქსირებული არც ერთი მოქმედების ფაქტი. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ შემთხვევაში არანაირი ღონის ძიება ეს მერის მხრიდან არ აქვს ადგილი და ძალიან მინდა თითოეულ ადამიანს ვთხოვო, რომ თავი შეიკავოს დეზინფორმაციის გავრცელებისგან.